Swing on, swing girl, swing on to the island you know, to the island of Wales. შენს ხედვაზე ალბათ, ანუ შენ როგორ ხედავ საკუთარ თავს გვერდიდან, ანუ სასცენო იმიჯი და ეს რაღაც სპეციალურად გაკეთებული რაღაცები, ანუ ჩემთვის რაღაც სიყალბის მომენტიც არის და უფრო ალბათ ერთჯერადობის პრიორიტეტებზე რა თქვა, ვის უფრო შოუს წარდგენა უნდა და ვის უფრო მუსიკის. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც კონცერტებზე მომხდარა ჩემთან და რაც მინდა რომ ყოველ კონცერტზე მოხდეს არის ის ჯადოსნური მეჯიკ. მინდა რომ ყოველი კონცერტი ეგეთი იყოს.